ღმერთო ჩემო, ეს ლუქი რა არის? ვაიმე რა უგემოვნობაა, ზუსტად. კალათბურთელებო, ჩვენს მანქანასთან რა დაგავიწყდათ? ხომ გითხარით, რომ მოშორებით ყოფილიყავით და ღვისვრით თქვენი ჭუჭყიანი ბურთებით. ახლა მივდივართ კალათბურთელებო, ამიტომ გაიწიეთ. კარგი წარმატებები. ბანი, ეს რა ლუქია? ბიჭები არ უშტვენენ კარგ გოგოებზე. კარგ გოგოებს პაიმნებზე პატიჟებენ. ხო, ბანი, რა გჭირთ? ბაყაყებო, რა თქვით? ბაყაყებო, ჩვენი ჩაცმულობა თქვენი საქმე არ არის. ჩვენზე ობსესია რატომ გჭირთ? იმიტომ რომ ვერ გიტანთ. იცით რა, ძალიან უგემოვნო ლუქია. საშინელება. კარგი გოგოებო, კაფეში წავიდეთ, ჭამა მინდა. ხო, მათთან სასაუბრო არაფერი გვაქვს. გოგოებო, მგონი მათ უნდა დავუმეგობრდეთ, იმიტომ რომ ასე არასდროს დამთავრდება. რა? ჩვენ ხომ ვცადეთ? უფრო უნდა ვცადოთ, იმიტომ რომ არ არის ნორმალური ჩვენ რომ ასე კალათბურთელებო, გაჩუნდით! არ არის საჭირო დაშტვენა. უბრალოდ ეგრე გამოიყურებით. ხო, ამიტომ დაგისტვინეთ. ხო, იმიტომ რომ ლამაზად გამოიყურებით. ვიცით რომ ლამაზები ვართ. წავედით დიანა, დაგვღალეს. ხო, მართლა ლამაზები არიან. კნოპა ასე ჩემ გამო არასდროს არ იცვამდა. ხო, ზომების გამო ყველაფერს აკეთებენ.